გველოდება გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობიდან გიგლა ბარამიძე, დღეს ნინო ბურჯანაძემ განცხადება გავრცელა, სადაც ის ამბობს, რომ ეს კომუნიკე არის საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკის აბსოლუტური კრახის მაჩვენებელი. რატომ ასეთი მწვავე შეფასება გისმენთ გიგლა, მოგესალმებით. მოგესალმებით, როგორ ახართ. ცოტა ცუდად მესმის. Და ერთი თქონა მექნება, რომ იქნებ, როდესაც თუ რეგლამენტი მოგცემს ამის საშუალებას, დარჩე ეთერში და თუ რამე შეკითხვა იქნება, პასუხი გავცე. როდესაც უყურებდი ჩვენ დღევანდელი ჩვენი ხელისუფლების უნიათი და უმოქმედო და არაპროფესიონალი ხელისუფლების ფერფთალ და ნირწამხთა სახეებს, ერთი ესეთი პასაჟი გამახსენდა, სოფლის ახალგაზრდა ქალაქიდან მეუღლე ცოლი მოიყვანა და რამდენიმე დღის შემდეგ მის მეუღლე დედას ეკითხებიან: ნენა, როგორია შენ ირძალიო? და უხ არ თქვა, პირში სიგარეტი, ტყუილი და ტყუილიო. ჩვენი ხელისუფლება ტყუილს გაიძახის დღეც ის მარე და ხელში უჭირავს მხოლოდ პრემიები და ხელფასების დანამატი პირადად თავისთვის. ჩვენ არაერთხელ ვამბობდით, რომ ის, რასაც პირდება საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება მოსახლეობას, ეს არის აბსოლუტური აბრაკადაბრა, აბსოლუტური ტყუილი და უნდა ვერა და ვერ გაითავისა დღევანდელმა ხელისუფლებამ, რომ 2008 წლის შემდეგ, როდესაც წინა სისხლიანი ხელისუფლება წამოეგო რუსეთის პროვოკაციას და მოხდა ომი და ჩვენ დავკარგეთ დროებით ტერიტორიები, მსოფლიო გეოპოლიტიკური მიდგომები საქართველოს ამიერკავკასიასთან დაკავშირებით შეიცვალა. ამიტომ დღე ყოველწუთს იმის ძახილი, რომ ჩვენ დღეს შევალთ, ხვალშევალთ ნატოში, ეს არის ხალხის მოტყუება, უბრალოდ თავის გადარჩენა. თუმცა კომუნიკე იწყება მკაფიოდ ჩანაწერით გიგლა, რომ გახდება საქართველოს ნატო. ბატონო, ჩვენ გავეცანით ძალიან კარგად ჩანაწერ, სადაც არის, ეს არის ტიპიური აღმოსავლურ დიპლომატიისთვის, კლასიკური დიპლომატიისთვის დამახასიათებელი, ყველაფრის მთქმელი და არაფრის დამავალდებულებელი დოკუმენტი, რომლის რეზუმირება ასე ხდება. ციტირებას ვახდენ: ნატო საქართველოსთან პოლიტიკურ სამხედრო თანამშრომლობის ახალ პრაქტიკულ გზებს შეისწავლის. ამისთვის წვალობდნენ ჩვენი ბიჭები და ამისთვის აქვს ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ ავღანეთში ყველაზე დიდი კონტინგენტი საქართველოს. ამისთვის იღრება ქართველების სისხლი, რომ ეს ჩანაწერი შესულიყო იქ. მე გახლით, როგორ ძებნილი როდესაც ვიყავი ავღანეთში და ვიცი, როგორ არ ამძიმეთ არია ჩვენი ბიჭები და ვაშკაცურად და ცოტა არ იყოს ეს დაცინვა, მაგრამ მე არ მიკვირს, როდესაც ჩვენი ხელისუფლების თავდაცვის მინისტრი ნაცვლად იმისა, რომ თავდაცვის სტრატეგიაზე და ჯარის შენებლობაზე ფიქრობდეს, ნაცვლად იმისა ერთ-ერთ რაიონში თავის ნათესავის საარჩევნო ურნასთან დგას და ხმებს იცვლის, როგორ მომნატრებია არჩევნებიო, და როდესაც ამავე პარტიის კოალიციაში ერთ-ერთი ლიდერი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, ასეთ აბრაკადაბრას ამბობს და აბსოლუტურად მე ვფიქრობ არასახელმწიფოებრივ ხედვას ავლენს, რომ თურმე ოღონდ ნატოში შევიდე და შესაძლებელია ნატომ არ აიღოს ვალდებულება მეხუთე პუნქტის საქართველოს მიმართ განხორციელებისა. და განცხადებას გულისხმობთ გიგლა? ეს განცხადება არის, როდესაც გააკეთა რესპუბლიკური პარტიის იმ პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა, რომელიც სხვათა შორის წლების მანძილზე გვიმტკიცებს, რომ თურმე აფხაზეთი და სამაჩაბლოსთან საუბარი შეიძლება როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოებთან. ამ რამდენიმე დღის წინ მან გააკეთა განცხადება, რომ არაფერი ტრაგედია არა იმაში, რომ ჩვენ ნატოში შევიდეთ მეხუთე პუნქტის ამოქმედების გარეშე. მეხუთე პუნქტი ეს არის, საზოგადოება რო იცოდეს ის, ეს ნიშ მეხუთე პუნქტი ეს არის ის, რომ ავალდებულებს ნატოს, თუკი ნატოს რომელიმე წევრზე მოხდება თავდასხმა, მაშინვე მთლიანად ნატოს ბლოკი ერთიანდება და იცავს ამ პუნქტის საფუძველზე ნატოს წევრ ქვეყანას. სხვათა შორის, როდესაც დაჭირდა თურქეთმა დღეს ეს მოიშველია, ეს პუნქტის მოიშველია, და თუ ჩვენ ამ ნატოში შესulis ფუნქცია და აზრი საქართველოს დაერი ქვეყნებისთვის, ტერიტორიებ დაკარგული ქვეყნებისთვის ამ პუნქტის მნიშვნელობა, და თუ ამ პუნქტის გარეშე შედიხარ, ვის ეთამაშები, ვის ეკეკულსები, მარტო ბრიუსელში ყავის შასას დასალევა და სასვეცკაოთ რო ჩადიან, ეს ხომ არ არის საქმე. და კიდევ ერთი, რაც მთავარია, ხა ბევრი დრო არ მინდა წაგართვათ, არ ვიცი შემდეგ როგორ წარიმართება ჩვენი საუბარი. მე ვეკითხები დღევანდელ ხელისუფლებას, სად არის ეროვნული უშიშროების დოქტრინა, რომელზე დაფუძნებითაც საქართველოს მოსახლეობა უნდა იცოდეს 2008 წლის შემდეგ, როდესაც საქართველოში არის განლაგებული უცხო ქვეყნის, იმ ქვეყნის, რომელმაც 22% ჩვენი ტერიტორიების წაიღო, მისი სამხედრო ბაზები, რა დოქტრინის საფუძველზე, რა ტაქტიკის, რა სტრატეგიის საფუძველზე უნდა შევიდე ჩვენ ნატოში, აფხაზებთან და სამაჩაბლოსთან ერთად, თუ მათ გარეშე, თუ მათთან ერთად, როგორ ხდება არევა. უნდა დაგემშვიდობოთ უკვე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიგლა ბარამიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.